Რამდენს ხარჯავენ საწვავზე გუბერნატორების ადმინისტრაციები და როგორი არის მათი მთლიანი ხარჯი ბენზინსა თუ ლარში, უკვე ვისაუბრეთ. ახლა მოგიყვებით იმას, რომ ავტოპარკის 59% მაღალი გამავლობის ავტომობილებისგან შედგება და მათ შორის ჭარბობს Toyota Landcruiser-ის სხვადასხვა მოდელი. გუბერნატორების ადმინისტრაციის ავტოპარკის შესახებ ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა გამოქვეყნა და ეს დეტალებიც ამავე კვლევაში არის მითითებული. ორგანიზაციის ანგარიშის თანახმად გუბერნატორების ადმინისტრაციების ბალანსზე ირიცხება 20 Toyota Landcruiser-ი, 24 Shkoda Octavia, 6 Mitsubishi Pajero, 5 Toyota Camry და 23 კიდევ სხვადასხვა ავტომობილი. კვლევაში მითითებული არის, რომ ყველა სახელმწიფო გუბერნატორზე განპირობებულია Toyota Landcruiser-ის მოდელის ავტომობილი. მათ შორის ყველაზე ახალი 2016 წელს გამოშვებული Toyota Landcruiser Prado განპირობებულია სამეგრელო-ზემოს გუბერნატორზე, რომელიც ჩანაცვლების წესით შესყიდული არის 2017 წელს. დღეის მდგომარეობით მისი ღირებულება არის 90,404 ლარი. სახელმწიფო გუბერნატორებზე განპირობებული ავტომობილების უმრავლესობა გუბერნატორის ადმინისტრაციებისათვის უსასყიდლოდ არის გადაცემული და ეს კიდევ ერთი ნაწილია იმ საუბრის, რომელზეც ახლა ვაპირებთ, რომ საქმიანი დილის მაყურებლებს შევთავაზოთ. გოგა შურაშვილი, IDF-ის სოციალური და ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება და სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. გოგა, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ მოცულობითია კვლევა და აღნიშნე, რომ საკმაოდ დიდი მასალა დაგიმუშავებიათ, ბევრი მონაცემი. მაყურებელს გავაცანი ის ინფორმაცია, რომელიც ეხებოდა გაწეული ხარჯის მოცულობას ბენზინშიც და ლარშიც. მოდი ახლა ავხსნათ, როგორ დაითვალეთ ეს ყველაფერი, რა მონაცემებზე დაყრდნობით შედგა ის რიცხვები, რომელიც ამ კვლევაშია მოცემული. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. ჩვენი კვლევა ეფუძნება 9 გუბერნატორის ადმინისტრაციიდან მიღებულ ინფორმაციას. მოიცავს 2017-2018 წლებს. ჩვენ მათ მოვთხოვეთ საჯარო ინფორმაციის გაუგზავნოთ ეს წერილები. 7 მათგან 7 გუბერნატორის ადმინისტრაციამ ინფორმაციას სრულყოფილად მოგვცა. ეს იყო ამომწურავი პასუხები თითოეულ მოთხოვნაზე, რომელიც ეხებოდა იგივე სახელის და გვარის მითითებით თანამდებობის პირებზე განპირობებული ავტომობილების მათზე გაცემული საწვავის და გავლილი კილომეტრაჟების და ნებისმიერი საკითხი, რომელიც ამ კვლევაში იყო წარმოჩენილი. თუმცა იყო ისეთი გუბერნატორის ადმინისტრაციები, რომლებმაც გარკვეული ინფორმაცია, მაგალითად იმერეთის გუბერნატორის ადმინისტრაცია სამწუხაროდ არ მოგვცა დეტალები, მხოლოდ ჯამური ციფრები იქნა მოწოდებული. მაგალითად აგრეთვე გურიის გუბერნატორის ადმინისტრაციამ ნაცვლად ათვისებული ლიტრაჟებისა მოგვაწოდა თანხები, თუ რა თანხები იყო გაწეული და შემდგომ ჩვენ თვითონ მოგვიწია, ასე ვთქვათ, იმ წელს არსებული საბაზრო ფასით და როგორც გამოირკვა შემდგომში პრობლემა სწორედ ამ გუბერნატორის ადმინისტრაციაში იყო იმ კუთხით, რომ დაწესებულ წლიური ლიმიტზე ჩვენი გამოთვლებით გადაჭარბება იყო შესაძლებელი. მაგალითად, გუბერნატორზე წლიური ლიმიტი იყო 9600 ლიტრის საწვავი. ხოლო ორ გუბერნატორზე, რომელიც ამ პერიოდში იყო, დაახლოებით 25000 ლარის საწვავი იყო გაცემული და იმ წლის საბაზრო ფასით გამოდიოდა, რომ დაახლოებით 2300 ליტრით აჭარბებდა დადგენილ ლიმიტს. აქ საინტერესო ის, რომ თქვენ საბაზრო ფასით ვარცდებთ, თუმცა არ ვიცით, იყო თუ არა მათ შორის სახელმწიფო შესყიდვებით იგივე საწვავის ფასი განსხვავებული ფასით მიწოდებული შესაბამისი ადმინისტრაციების. როგორც წესით კონსოლიდირებული ტენდერით ხდება შესყიდვა საწვავის და შესაბამისად მაგალითად აღებული ჰქონდა ჩვენ სამცხე-ჯავახეთს იგივე მარკის საწვავზე რა ფასიც იყო გადახდილი, შესაბამისად სტორმილება არ იქნება იმხელა, რომ ვთქვათ ინსტიტუტის შეცდომა იყო და არ იყო გადაჭარბება ამ შემთხვევაში. ამიტომ ჩვენ გუშინ BMG მოიკითხა მათ შორის გუბერნატორებისგან პასუხი ამ მონაცემებზე და რამდენიმე მათგანისგან მივიღეთ პასუხი, რომ მათ არ დაურღვევიათ კანონი, ისინი ლიმიტს არ აჭარბებენ. არის თუ არა ლიმიტები ცალკე პრობლემა, როდესაც ის კილომეტრაჟი არის გათვლილი გუბერნატორის ადმინისტრაციაზე და ამ კილომეტრაჟის მომსახურებისათვის საჭირო საწვავი გაიცემა, რაც დღეს არის. ზოგ შემთხვევაში გაზრდა დაფიქსირდა, ან გუბერნატორებმა თავიანთ თავს გაუზარდეს რეალურად ეს ლიმიტები, მაგრამ აი თქვენი გადმოსახედიდან, როცა ამ მონაცემებს უყურებდით, რამდენად რეალური არის და ათვისებადი არის ზოგადად ასეთი მასშტაბის, ვთქვათ, გზის დაფარვა ადმინისტრაციების
ადმინისტრაციის თანამშრომლებისათვის და გუბერნატორებისათვის კონკრეტულად. მოგახსენებთ, ანუ ამ შემთხვევაში ლიმიტებს იწესებს თვითონ გუბერნატორი, მათი რიცხვი მერყეობდა 500 litrიდან 1500 litrამდე თვეში. თვითონ ეს მაჩვენებლები აუდიტის სამსახურის მოხსენებებშიც არის მოხვედრილი, სადაც აღინიშნება, რომ მათი რიცხვი არის საკმაოდ დიდი და თუ არ ირღვევა, თქვათ, ლიმიტები, მართლაც იშვიათი გამონაკლისი იყო ჩვენი კვლევის ფარგლებში, იგივე ეს გურის გუბერნატორის შემთხვევით, დანარჩენ შემთხვევაში მათი მაჩვენებელი ჯდება მათ მიერ დაწესებულ ლიმიტებში. თუმცა ეს ლიმიტებია თვითონ საკმაოდ დიდი და ამასთან განვლილი მანძილების დაწესება, ერთპიროვნული გადაწყვეტილებაა ეს ლიმიტების დაწესება, არანაირ ჩარჩოს არ ეკონტროლება. ამ შემთხვევაში ის ხდება თვითონ გუბერნატორის გადაწყვეტილების, გუბერნატორის ბრძანებით მტკიცდება განპირობებულ ავტომობილებზე თუ რამდენი იქნება ლიმიტი დაწესებული. თვითონ ასევე გუბერნატორისგანაც იქნა აღნიშნული ბოლო პერიოდშიო, მაგალითად, ჩვენი ლიმიტის შევა ნახევარიც კი მოხდეს მისი ათვისება, მხოლოდ რაც ერთგვარად კიდევ უფრო აღმოვებს ჩვენ ეჭვებს, რომ წინა წლებში, მაგალითად, სხვა გუბერნატორის პირობებში თუ ხდებოდა ლიმიტის მთლიანი ათვისება, შესაბამისად შესაძლებელია სახეზე გქონდეს ჩვენ არამიზნობრივი ხარჯვა იმ პერიოდში და ასე ვთქვათ, არადანიშნულებისამებრ მოხმარება ამ საწვავებს. გოგო, თქვენ თქვით, რომ 9-დან 7 შემთხვევაში მიიღეთ დეტალური ინფორმაცია. იყო თუ რა მათ შორის მარშრუტების, თქვათ, შესახებ ინფორმაცია, აი რომელ დღეს რა მიმართულებით ხდებოდა გადაადგილება, რომ რაღაცა ფორმით, თუნდაც შემთხვევით შერჩევის წესით შემოწმებულიყო ამ ხარჯვის, თქვათ, ადეკვატურობა რეალობას. გავსი ინფორმაცია ჩვენ არ მოგვითხოვია, თუმცა არც გვაქვს მოლოდინი, რომ ვინმე შეიძლება აღწერდეს, იმიტომ არც ვალდებულება არსებობს და საქართველოს სახელმწიფო სექტორში არ არის ეს ტექნოლოგიები დანერგილი, იგივე GPS სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს გავსი კონტროლის გაწევას, თუ როგორ რამდენად დანიშნულებისამებრ ხდება სახელმწიფო მანქანის გადაადგილება. ერთ-ერთი ჩვენი რეკომენდაცია სწორედ იმას შეეხებოდა, რომ შესაძლებელია ამაზე ფიქრიც, რომ შესაბამისი ტექნოლოგიების დანერგვით მოხდეს, ასე ვთქვათ, კონტროლის გამკაცრება და მისი მიზნობრივი გადაადგილების შემოწმების მონიტორინგის განხორციელება. თუმცა წინ გადადგმულ ნაბიჯად შეგვიძლია თუ არა ჩავთვალოთ ის, რაც გუშინ მათ შორის სოზარ სუბარმა სახელმწიფო კანცელარიაში კომენტარის აღნიშნა, რომ ყველა სახელმწიფო მანქანა არის დაჩიპული, რაც ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ეს მანქანები გამოიყენებენ იმ საწვავს, რომელიც მათზე არის. კი ბატონო, ეს ნამდვილად როგორც წესი ამცირებს, იმიტომ ჩვენ გვქონდა შედარება, როდესაც ტარონებით გაიცემოდა, მაშინ ფაქტობრივად არ არსებობდა უკონტროლო იყო და ეს იქ ლიმიტის ფარგლებში რაც გაიცემოდა, ის რა თქმა უნდა რჩებოდა ის საჯარო მოხელეს ის საწვავი ის ფაქტობრივად იყო დამატებითი ანაზღაურება საწვავის სახით. ამ შემთხვევაში, როდესაც მოხდა ჩიპებზე გადასვლა, გარკვეულწილად შეამცირა და შედეგს მივიღებდით, თუმცა კვლავ ხდება ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც ასე ვთქვათ ჩიპთან ერთად მეთოდი არსებობს იგივე ელექტრონულ ბარათზე დარიცხვით, რაც ასე ვთქვათ ჩვენ მიგვაჩნია, რომ საბოლოოდ ყველა ავტომობილზე მხოლოდ ჩიპის გავლით უნდა მოხდეს საწვავის ჩასხმა და ამასთან შესაძლებელია კიდევაც არსებობდეს გარკვეული გზები, რომელიც თვითონ ჩიპის საშუალებითაც მოახდენდეს არამიზნობრივ გამოყენებას, რასაც ასევე ჭირდება საფუძვლიანი შესწავლა და საფუძვლიანი მით უმეტეს ეს მსგავსი მონაცემები, რომლებიც ჩვენ გვეუბნება, რომ შესაძლებელია რომ რომელიმე თანამდებობის პირი ყოველდღიურად უშვებს დაშვებას, რომ გაიაროს და დაფაროს 200-300 კილომეტრი, ეს მიგვაჩნია, რომ გარკვეულ ეჭვებს აჩენს და საჭიროებს უფრო საფუძვლიან შესწავლას მსგავსი საკითხების. უშუალოდ ავტომობილებზე მინდა გადავიდე და აღვნიშნე, რომ როდესაც გუშინ ამ მასალას ვამზადებდი, რატომღაც მინდოდა, რომ დაახლოებით გავამეთვალა, რამდენი კილომეტრი შეიძლება იმ ლიტრაჟით ავტომობილმა გაიაროს, რომელსაც გუბერნატორები ფლობენ, მაგრამ როდესაც ჩავხედე თვითონ ავტომობილებს, მივხვდი, რომ ძალიან მაღალი გამავლობის და ძალიან ბევრი საწვავის მოხმარების მქონე ავტომობილები არის და ძირითადად ესეც განაპირობებს რეალურად საწვავის დიდი მოცულობით, თქვათ, ხარჯს, იმიტომ რომ ის ავტომობილები, რომელიც
უკვე ჩამოვთვალე და რომელიც თქვა ყველა დეტალურად ამითქვამს, მოითხოვენ ბევრ საწოლს. რა ტიპის ავტომობილებზე არის საუბარი? ერთ-ერთი ვახსენე 2017 წელსაც შესყიდული. ეს ცალკე თემა იყო, რომელზეც ხელისუფლებას არაერთხელ უთქვამს, რომ ისინი ავტოპარკს საჭიროების თქვა გარდაუვალ საჭიროების შემთხვევაში აღარ განაახლებდნენ და არ იქნებდა ამაზე თანხები დახარჯული. თქვენ როდესაც ჩახედეთ ამ საერთო სურათს ყველა ავტომობილს, რა სურათი გვაქვს დღეს, რა ტიპის ავტომობილებზე საუბარი და ცალკე პრობლემა არის უსასყიდლოდ გადაცემული ავტომობილები გუბერნატორებს. აი აქ რა ჩანს? მოგახსენებთ, ანუ ერთ-ერთი პრობლემა სწორედ არის ეს მაღალი გამავლობის ავტომობილების ზღვრული შენახვის ხარჯები, ზღვრული ფლობის ხარჯები. მსგავსი შეზღუდვები საქართველოს მთავრობამ დაიწყო 2014 წლიდან, როდესაც დაანონსა მან ოპტიმიზაციის პროცესი, გამოსცა დადგენილება, პირდაპირ არ გავრცელდა ეს გუბერნატორის ადმინისტრაციებზე, თუმცა ეთხოვათ ყველა სახელმწიფო უწყებას, რომ მსგავსი მიდგომები გაეთვალისწინებინათ. იქ ერთ-ერთი შეზღუდვა იყო, რომ ყველაზე ასე ვთქვათ, მაგალითად 16 litrზე 100 კილომეტრზე 16 litrზე მეტის არ უნდა წვავდეს, მაქსიმალური შეზღუდვა იყო ასეთი, როდესაც შეისყიდნენ ახალ ავტომობილს, ანუ ეს დათქმა უნდა ყოფილიყო. ამ შემთხვევაში ჩვენ ვნახულობთ გავლილი კილომეტრაჟით და ათვისებული საწვავის მიხედვით, რომ დაწვის მაჩვენებელი გუბერნატორის ადმინისტრაციის განპირობებულ ავტომობილებზე არის დაახლოებით 17-20 ლიტრის ფარგლებში, რაც ესაც ერთგვარი გამოწვევა არის ამ კუთხით, რომ შესაძლებელია აუცილებელია მოერგოს იმ ნორმებს, რომელიც მთავრობამ დააწესა. მეორე პრობლემა არის ის, რომელიც მთავრობის დადგენილების კონტროლის მიღმა დარჩა, ისეთი ავტომობილები, რომლებიც უსასყიდლოდ გადაეცემა სადღაც დაწესებულებებს. ამ შემთხვევაში უსასყიდლოდ გადაეცეს ვიღაცას ავტომობილით, როცა ასეთი ტიპის ავტომობილი. ეს ზოგადად სახელმწიფო სექტორში ეს არის გამჭვირვალობის კუთხით პრობლემა, იმიტომ შეიძლება რთული გაართულებული იყოს თუ ვის ხდება ამ ავტომობილების ასე ვთქვათ უსასყიდლოდ გადაცემა, ასევე რა მიზნით მოხდა კონკრეტული სახელმწიფო უწყებისთვის გადაცემა. გუბერნატორების ადმინისტრაციებში ჩვენ ვნახულობთ შემთხვევებს, როდესაც ისინი უსასყიდლოდ იღებენ მათ ტერიტორიაში შემავალი ადგილობრივი თვითმმართველობებიდან, ესაც მიგვაჩნია, რომ არის პრობლემა. მსგავსი ბოლო შემთხვევა იყო 2015 წელს, მაგალითად, როდესაც ქვემო ქართლის გუბერნატორის თხოვნით რუსთავის მერმა იმავე დღეს შესყიდული ავტომობილი გადასცა უსასყიდლოდ გუბერნატორის ადმინისტრაციას. ეს ფაქტიურად ადასტურებს, რომ მუნიციპალური სახსრებს მოიხმარს გუბერნატორი, ანუ გუბერნატორმა გადაადგილების მიზნით მუნიციპალიტეტმა უზრუნველყო, ასე ვთქვათ, ავტომობილის შესყიდვა, რაც მიგვაჩნია, რომ აზარალებს იგივე დეცენტრალიზაციის პრინციპებს და ადგილობრივი თვითმმართველობის ფინანსური დამოუკიდებლობის პრინციპს. რაც შეეხება რეკომენდაციებს, რომელიც ამ საკმაოდ ვრცელი და ძალიან ბევრი ინფორმაციით დახვეწილ კვლევას მოჰყვა IDF-ისგან. როგორი არის თქვენი რეკომენდაციები და დასკვნა ამ მონაცემების დამუშავების შემდეგ? რეკომენდაცია ჩვენამდე ჯერ კიდევ 2 კვირით ადრე მაგალითად იყო იგივე გარემოს დაცვის კომიტეტის დასკვნა, ალბათ გაეცნო საზოგადოება, სადაც მან ეს რეკომენდაცია არის ელექტრომობილებზე უფრო მეტი აქცენტი გაკეთებულია იმაზე, რომ პირველ რიგში დაიწყოს სამთავრობო უწყებებისგან მაქსიმალური ოპტიმიზაცია ავტოპარკის. აქაც მე მგონი უკვე დროა, რომ 2014 წლიდან გვირდებიან ფერის შეცვლა გახდა ერთ-ერთ მოთხოვნად დაყენებული, თუმცა რეალური ნაბიჯები ძალიან გაჭიანურებულად მიდის ეს პროცესი. აუცილებელია, რომ ყველა უწყება მოიყვანდნენ, რომ ამ ავტომობილების გამოცვლა ჯერ საერთოდ არ საჭირო და დამატებითი არამიზნობრივი ხარჯი იქნებოდა ფერის გამო, თუნდაც ავტომობილების ჩანაცვლება. ფერი საერთოდ არაფერს არ ცვლის, მე მგონი, მაგრამ თავარი არის, რომ მინიმალურ ნიშნულამდე დავიდეს, რაც ოპტიმიზაციის კუთხით არის აუცილებელი და აგრეთვე მიგვაჩნია, რომ მნიშვნელოვანია იგივე ამ საწვავის მოხმარების კუთხითაც გამკაცდეს უფრო კონტროლი და მოხდეს გონივრულ ნიშნულამდე დაყვანა ამ მაჩვენებლების და ასე ვთქვათ სამსახურო მიზნით გადაადგილების მონიტორინგის კონტროლი. ხო, ნუ რეალურად დღეს არანაირი ჩარჩო არ არსებობს, რომელსაც შეიძლება რაღაცა შევადაროთ, უბრალოდ ჩვენ ვუყურებთ იმ მონაცემებს, რომელიც დგება
და ვუყურებთ იმ განკარგულებს, რომელსაც თავად გუბერნატორები საკუთარი თავისთვის გასცემენ, იმიტომ რომ არ არსებობს თქვათ რაიმე სახელმწიფოს მხრიდან გაწეული თქვათ კანონი ბრძანებულება ან რაიმე თქვათ სხვა ჩანაწერი ხო ამ თემებთან დაკავშირებით. ხო, ამ შემთხვევაში გუბერნატორის ადმინისტრაციების შემთხვევაში გუბერნატორი იღებს გადაწყვეტილებას თუ რამდენი ესაჭიროება, ასე ვთქვათ, მათ საწვავის ოდენობა და შესაბამისად ეს ინფორმაცია მათი ბიუჯეტის დაგეგმვის დროს მიეწოდება ფინანსთა სამინისტროს. სხვა კუთხით, აუცილებელია უფრო რეგულაციების სისრულეში მოყვანა. დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო კვლევისათვის და ინფორმაციისათვის. გოგა თუშურაშვილს IDFI-ის სოციალური და ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმე ინდილის ეთერში.